მე ვიტყოდი რომ რაციონალობა გვაკლია, მეტი რაციო გვინდა. სამწუხაროდ შეიძლება ამ სახეფათო ზღვარია, რომ ჯობდეს მეტად მეტი სულიერება ვიდრე რაციონალური მიდგომა, მაგრამ საქმეში ვფიქრობ რომ კარგია მაინც რომ რაციონალურები ვიყოთ მეტად. იმდენად რამდენადაც უამრავი საქმეა გასაკეთებელი ამ ქვეყანაში, ინდუსტრიის, ეკონომიკის ბევრი მხარე არის განუვითარებელი და ძალიან უნდა დავიხარჯო და პრაგმატულად განსაზღვროთ ყველა ჩვენი ნაბიჯი გეგმები, რომ მეტი სიახლე შევძინოთ ამ ქვეყანას და მალე დავეციოთ განვითარებულ ქვეყნებს. ამდენად რაციონალობას უსურვებდი მე ისევ ჩემ ქვეყანას.